საარჩევნო თემატიკაზე ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება, საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის კარგად ცოდნა და არაპარტიული წარსული. Ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით 11-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ ცესკოს თავმჯდომარედ თამარ ჟვანიას კანდიდატურა შეარჩია. ოფიციალურად არასამთავრობოებმა მისი კანდიდატურა დღეს დაასახელეს და პრეზიდენტს მიმართეს. Პირველ რიგში საარჩევნო საკითხებზე მუშაობის გამოცდილება, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში, მათ შორის მნიშვნელოვანი იყო ის, რომ თამარმა ძალიან კარგად იცის საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა და მისი სპეციფიკა. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო მისი აპოლიტიკური წარსული, ის არის ნეიტრალური ადამიანი და რა თქმა უნდა, პიროვნული თვისებები, ობიექტურობა და პრინციპულობა, რაც მას ახასიათებს, არის გადამწყვეტი. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ თამარ ჟვანიას კანდიდატურა მისაღები იქნება როგორც პრეზიდენტისთვის, ასევე მართველი კოალიციური პარტიის წარმომადგენლებისათვის ცესკოში. Რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, როცა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ვინც ამ სფეროში მუშაობს, ერთიანად ხახდებიან კონკრეტულ კანდიდატურაზე და სწორედ პროფესიული ნიშნით ხდება ეს შეთანხმება და წარდგენა. Ჩვენ საკმაოდ ძლიერი კანდიდატურა წარმოადგენთ, ამიტომ პრაქტიკულად დარწმუნებულები ვართ წარმატებებში. ასევე შეიძლება ითქვას, რომ გუშინ საქართველოს პრეზიდენტმა განცხადება გააკეთა, ალბათ ყოველთვის ცნობილია და მან წინასწარი თანხმობა განაცხადა ამ ორგანიზაციების მიერ წარდგენილ ნებისმიერ კანდიდატთან დაკავშირებით, ანუ მან უკვე ნდობა გამოგვიცხადა. არასამთავრობო ორგანიზაციები იმედოვნებენ, რომ მათ მიერ დასახელებულ კანდიდატურას პრეზიდენტის და მართველი გუნდის მხარდაჭერა ექნება. მიხალ სააკაშვილმა ცესკოს დასამტკიცებლად სამი კანდიდატურა უნდა წარუდგინოს. თავმჯდომარეს ცესკოში პარტიული ნიშნით დანიშნული წევრები აირჩევენ, მათგან 6 ქართული ოცნების, 1 კი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია, თუმცა ის კენჭისყრაში მონაწილეობას არ მიიღებს. ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატებზე პრეზიდენტთან კონსულტაციები 28 აგვისტოდან, მას შემდეგ დაიწყება, რაც ცესკოში ჯერ კიდევ მოქმედ თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილს უფლებამოსილება ოფიციალურად შეუწყდება. Consultațiile sunt მეთხუთმეტი დღეა გათვალისწინებული. Dreptul la ხელმომწერი organizației, ჩვენს კანდიდატურას მივაწოდებთ საქართველოს პრეზიდენტს. Mă ფიქრობ, რომ თამ უნას ის თვისებები, რომელიც ჩამოთვლილი იყო, ეს არ არის ამომწურავი ჩამონათვალი, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი, რომელიც შეიძლება საქართველოს მიიღოს როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. Ნუ პროცედენტულად შეიძლება ასე თქვა, იმიტომ რომ წინა წლებში, რა თქმა უნდა, ესეთი კონსულტაციები არ გამართულა არ წამყვან არასამთავრობო ორგანიზაციებთან. Da, zogodat ის კანდიდატურა არის, რომლის არჩევის შემთხვევაში ჩვენ ფიქრობთ, რომ იქნება პირველი პრეცედენტი საქართველოს ისტორიაში, როდესაც ცესკოს თავმჯდომარე იქნება მართლაც, ასე ვთქვათ, ნეიტრალური პროფესიონალი და არ იქნება დაკავშირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან. თამარ ჟვანიას კანდიდატურას მხარი დაუჭირა ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელმაც, რომელიც თავდაპირველად ერთ-ერთ კანდიდატად სახელდებოდა. სამოქალაქო სექტორში განიხილებოდა არა მხოლოდ ჩემი კანდიდატურა, განიხილებოდა ასევე ქალბატონი თამარ ჟვანიას კანდიდატურა, ჩვენ უბრალოდ ველოდებოდით მის პასუხს იმ გამოცდილებიდან, რომელიც მე მაქვს პირადად პრეზიდენტთან ურთიერთობის, როცა ცესკოს წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე მე შევიტანე დოკუმენტაცია, მან არ წარმოგინა საქართველოს პარლამენტის წინაშე, იგივე იყო მოსალოდნელი ახლაც, ამიტომ საერთო გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ წარუდგინოთ კალატონ თამარ ჯვანი. არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დასახელებული ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატი დანიშნვის შემთხვევაში პასუხისგებლობას იღებს ცესკოს ადმინისტრაციასთან ერთად თავისუფალი არჩევნები ჩაატაროს. თამარ ჟვანი ამბობს, რომ თავდაპირველად ის არაპირებდა დათანხმებოდა შეთავაზებას, თუმცა არასამთავრობოების მხარდაჭერის გამო გადაწყვეტილება შეცვალა. არასამთავრობო სექტორის ასეთმა მხარდაჭერამ და იმ დობამ, რაც რეალურად დღეს უკვე აშკარად გამოიხატა და გაცხადა საზოგადოების წინაშე, გუშინ უკვე საღამოს მე მივხვდი, რომ ალბათ არ უნდა ამერიდებინა თავი ამ პასუხისგებლობისა. საპრეზიდენტო არჩევნები აუცილებლად უნდა ჩატარდეს გამჭვირვალედ, უნდა იყოს აღიარებული და სანდო საზოგადოების მხრიდან პირველ რიგში, არა მარტო ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. აქედან გამომდინარე, მე მზად ვარ, რომ ამაზე ავიღო პასუხისგებლობა, თუმცა რა თქმა უნდა, ეს პასუხისგებლობა მხოლოდ ცესკოს და თავმჯდომარეზე არ არის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა ჩართული მხარის პასუხისგებლობა არჩევნების კარგად ჩატარება. ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატად დასახელებულ თამარ ჟვანიას პრეზიდენტი არ იცნობს, თუმცა როგორც თავად ამბობს, ის არასამთავრობოების არჩევანს ალბათ ენდობა. ამ საკითხზე მიხალ სააკაშვილმა განცხადება დღეს ბობოყვათის რეზიდენციაში გააკეთა და განმარტა, რომ მან ცესკოს ხელმძღვანელის კანდიდატურა სამი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელს შესთავაზა. პრეზიდენტისგან განსხვავებით, მისი თანაპარტიელები თამარ ჟვანიას კანდიდატურას იცნობენ. ისინი მიესალმებიან არასამთავრობო სექტორის მიერ საერთო კანდიდატის დასახელებას. მართალი გითხრათ, საერთოდ არ ვიცნობ ვინ არის ქალბატონი თამარ ჟვანია, მაგრამ თუმა დაასახელეს, მე შევთავაზე ეს კოჟორაძეს, შევთავაზე ლომჯარიას, შევთავაზე გიგაურს. ეხა რო გითხრათ, რომ ზედამთვარე ამომდის ამ სამპიროვნებას, ესე არ არის. მაგალითად სიტყვაზე ისინი მუდმივად გვაკრიტიკებენ, ხშირად ძალიან უსამართლოდ მე მაკრიტიკებდნენ, მაგრამ მიმაჩნია, რომ მაგალითად იგივე ლომჯარია, იგივე გიგაური უბრალოდ არიან გულწრფელი, გულანთებული
normaluri ადამიანები. Ხა იმათ ესეთ შეხედულები, მე ესეთ შეხედულები მაქვს, მაგრამ ამის გამო ისინი არ უნდა დაიჩაგონ. ამიტომ შევთავაზე მათ, ძალიან მე სიმპათიურება ეს ხალხი, მიმაჩნია რომ თავის ქვეყნისთვის კარგი რაღაცა უნდა, ვიცრობ ხოლმე ძირითადად ტელევიზორიდან, თვითონ არ მოინდომეს და ვიღაც ხვა წარმოადგენს, რომ ეს არ ვიცრობ. Მე მათ მსჯელობას უნდა ვენდო ალბათ. Მე მწამს რომ არასამთავრობო სექტორი არაკომპეტენტურ ადამიანს არ წარმოადგენს, მით უმეტეს როცა ვიცით ქალბატონი თამარის ბექგრაუნდი, ის ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში მოღვაწეო. პრეზიდენტმა განაცხადა რომ ის მზადა მათ წარმოადგენილ კანდიდატურას დაუჭიროს მხარი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სრულად იზიარებს პრეზიდენტის ამ პოზიციას. Ჩვენ მივესალმებით ამ კანდიდატურას, ჩვენ ვიტოვებთ იმეც რომ ქართული ოცნებაც გაითვალისწინებს სამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილი კანდიდატურას. ჯერჯერობით უცნობია წარადგენს თუ არა ცესკოს თავმჯდომარედ პრეზიდენტი მისთვის უცნობ და 11 არასამთავრობო ორგანიზაციისთვის კარგად ნაცნობ თამარ ჟვანიას კანდიდატურას. ასევე უცნობია ცესკოში მართველი გუნდის მიერ დანიშნული წევრთა უმრავლესობა ცესკოს ხელმძღვანელად ვის დაუჭერს მხარს. Იმ შემთხვევაში თუ ცესკოში გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ, საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელს პარლამენტი დაამტკიცებს.